ეს ყველაფერი მართალი იყო ნეიტრალურ გარემოსთვის, ოდესაც მაგნიტურველი არ გვაქვს. ანუ ჩვენ გვაქვს სამი განტოლება, რომელიც აღწერს დინამიკას, ნეიტრალურ გარემოს დინამიკას. ეს არის უწყვეტობის განტოლება, მოძრაობის განტოლება და ადიაბატური პროცესი თუ არის მაშინ მდგომარეობის განტოლება. ეს სრულად აღწერენ ეს განტოლებები პროცესს, მაგრამ როდესაც მაგნიტური ველი შემოდის მოქმედებაში, მაშინ სიტუაცია იცვლება და უკვე ჩვენ ესე მარტივად აღარ შეგვიძლია განვიხილოთ. ამიტომ აქ საჭიროა დამუხტული გარემოსა და ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედების ერთმანეთთან დაკავშირება. ეს ხდება შემდეგნაირად. პირველ რიგში ჩვენ განვიხილავთ მაქსველის განტოლებებს ელექტრომაგნიტური ველისთვის. მოდით დავიწყოთ განხილვა. ალბათ თქვენ ყველა მიცით, თუ კი მაქსველის განტოლებები, ეს ოთხი განტოლება, რომელიც აღწერს ელექტრომაგნიტურ გამოსხივებას, სადაც აქ H არის მაგნიტური ველი, B არის მაგნიტური ველის ინდუქცია, D არის ელექტრული წანაცვლება, E არის ელექტრული ველი, J დენის სიმკვრივე, R მუხტის სიმკვრივე და C სინათლის სიჩქარე. მაგნიტური ველი, მაგნიტური ველის ინდუქცია, ელექტრული წანაცვლება და ელექტრული ველი ურთიერთ დაკავშირებულია შემდეგი ფორმულებით. ეს ალბათ თქვენ უკვე იცით, სადაც μ და ε არის მაგნიტური და ელექტრული შეღწევადობები. ესე იგი, მაგნიტოჰიდროდინამიკური მიახლოების მთავარი პირობა არის წანაცვლების დენის სიმცირე მაქსველის პირველ განტოლებაში. დაუშვათ, რომ სისტემის მახასიათებელი მანძილა დრო არის შესაბამისად L0 და T0. მაშინ მაქსველის მესამე განტოლებიდან, თუ კი გავაკეთებთ მის ანალიზს, მივიღებთ შემდეგ დაახლოებით თანაფარდობას, სადაც B0 და N0 არიან მაგნიტური და ელექტრული ველების მახასიათებელი სიდიდეები. მაშინ წანაცვლების დენის სიდიდე არის დაახლოებით აი ასეთი. და თუ კი ახლა ამ გამოსახულებას შევადარებთ მაქსველის მესამე განტოლების მარცხენა წევს, რომლის სიდიდე არის B0 შეფარდებული μ L0-თან, მაშინ მივიღებთ წანაცვლების დენის სიმცირის პირობას. და აღმოჩნდა, რომ წანაცვლების დენის სიმცირის პირობა არის V0-ის შეფარდებული წესთან გაცილებით ნაკლები 1-ზე, სადაც V0 არის პროცესის მახასიათებელი სიჩქარე. ანუ ეს ნიშნავს, რომ სისტემის მახასიათებელი სიჩქარე გაცილებით ნაკლები უნდა იყოს სინათლის სიჩქარეზე, რომ ჩვენ შევძლოთ წანაცვლების დენის გადაგდება. შესაბამისად, მაგნიტოჰიდროდინამიკური მიახლოების მთავარი პირობა არის ის, რომ ამ პროცესის მახასიათებელი სიჩქარეები გაცილებით ნაკლები უნდა იყოს სინათლის სიჩქარესთან. მზის შემთხვევაში თითქმის ნებისმიერი, თითქმის უმეტესი პროცესების დროს ეს პირობა სრულდება. ამიტომ მაგნიტოჰიდროდინამიკური მიახლოება შეიძლება თავისუფლად იქნას გამოყენებული უმეტესი პროცესებისა. პრობლემა შეიძლება იყოს, შეიძლება შეგვექმნას, როდესაც გვაქვს ძალიან მაღალი ენერგიული ამოფრქვევები, მზის ანთებები. ამ დროს ხდება მაღალი ენერგიული ნაწილაკების გამოტყოცნა, რომელთა დინამიკაც არ შეიძლება იქნას აღწერილი მაგნიტოჰიდროდინამიკური მიახლოებებით. ასევე არსებობს პლაზმური პროცესები, ძალიან მაღალსიხშირული პროცესები, რომლებიც ასევე არ შეიძლება მაგნიტოჰიდროდინამიკური მიახლოებებით იქნას აღწერილი, მაგრამ ძირითადი პროცესები, რომელთა სივრცული ზომა საკმარისად დიდია, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია მაგნიტური ჰიდროდინამიკით აღწეროთ. მომავალში ჩვენ განვიხილავთ მხოლოდ დაუმაგნიტებელ გარემოს. ანუ თვლით, რომ μ და ε არის 1 და მაშინ მაქსველის პირველი განტოლება ჩაიწერება ასეთი სახით: როტორ B უდრის 4πg. თუ კი ახლა ავიღებთ ამ განტოლების დივერგენციას, მივიღეთ, რომ მაგნიტოჰიდროდინამიკურ მიახლოებაში არსებონ მხოლოდ ჩაკეტილი დენები, ანუ დივერგენცია G უდრის 0-ს. ეს ნიშნავს, რომ დენის ნაწილაკი, ასე ვთქვათ, არ არსებობს. გამტარ გარემოში დენის სიმკვრივე გამოისახება ომის კანონით, როგორც ჩვენ ყველა ვიცით, რომელსაც აქვს ასეთი სახე: G უდრის სიგმა E ვარსკვლავიანი, სადაც სიგმა არის ელექტრული გამტარობა, ხოლო E ვარსკვლავიანი არის ელექტრული ველი მოძრავ სისტემაში.
როდესაც მახასიათებელი სიჩქარე ნაკლებია ცეზე, მაშინ ელექტრული ველი ასე ჩაიწერება, ამ სახით ჩაიწერება, სადაც V არის პლაზმის სიჩქარე და ომის კანონი საბოლოოდ დაიწერება აი ამ ფორმით. ამ განტოლებიდან, თუკი ორივე მხარეს გავყოფთ სიგმაზე, ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ასეთი გამოსახულება და შემდეგ ამ გამოსახულების ჩასმით მაქსველის მესამე განტოლებაში მივიღებთ მაგნიტოჰიდროდინამიკის ერთ-ერთ ძირითად განტოლებას, აი ამ განტოლებას, რომელსაც ინდუქციის განტოლება ეწოდება. ეს შემდეგი სახით გამოიხატება: dBdt უდრის როტორ vb ვექტორული ნამრავლი და პლუს eta ბეს ლაპლასიანი, სადაც eta არის მაგნიტური დიფუზიის კოეფიციენტი. ახლა ამ განტოლებაში პირველი წევრი ეს არის მაგნიტური ველის ცვლილება დროში და ეს შეიძლება გამოწვეული იქნას ჯერ ერთი პლაზმის დინებით, რომელიც შეესაბამება პირველ წევრს, და მეორე ეს არის დისიპაციური წევრი, რომელიც ნაწილაკების ერთმანეთთან დაჯახებებით არის გამოწვეული. შესაბამისად, საბოლოოდ მაგნიტური ველის დროში ცვლილება შეიძლება მოხდეს ან პლაზმის მოძრაობით, ან შემცირდეს მაგნიტური ველი ნაწილაკების ურთიერ დაჯახებით. ეს განტოლება ასახავს მაგნიტური ველის ევოლუციას, როგორც უკვე გითხარით. მაგრამ მარტო ამ განტოლებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ფონს ვერ გავართ, ჩვენ გვჭირდება ასევე მომენტის, უწყვეტობის და ენერგიის განტოლებები და ჩვენ შევეცდებით სრული სისტემა შევადგინოთ მაგნიტოჰიდროდინამიკური განტოლებების. მოძრაობის მაგნიტოჰიდროდინამიკური მოძრაობის განტოლება მიიღება ჰიდროდინამიკური განტოლებისთვის ლორენცის ძალის დამატებით. მაშინ იონების და ელექტრონების მოძრაობის განტოლებები ცალ-ცალკე ჩაიწერება ამ სახით. გვაქვს უკვე ორი განტოლება, ერთი ელექტრონებისთვის ზედა, მეორე იონებისთვის. ეს ორი განტოლება თითქმის იდენტურია, უბრალოდ ჩასმულია ელექტრონების და იონების შესაბამისი სიდიდეები. თუკი ჩვენ ახლა ამ განტოლებებს შევკრებავთ და უგულვებელყოფთ ელექტრონების ინერციას, იმიტომ რომ ელექტრონის მასა გაცილებით ნაკლებია იონის მასაზე, თითქმის 1000-ჯერ ნაკლებია, ამიტომ ელექტრონების ინერცია შეგვიძლია თავისუფლად უგულებელყოთ და მივიღებთ ასეთი ტიპის ამ განტოლებას, მოძრაობის განტოლებას მაგნიტოჰიდროდინამიკისთვის, რომელიც ჰიდროდინამიკული მოძრაობის განტოლებისგან განსხვავდება მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ დამატებული აქვს ლორენცის ძალა, ანუ ჟბ. გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ აუცილებელია პლაზმაში სრულდებოდეს კვაზინეიტრალობის პირობა, ანუ ელექტრონების რაოდენობა დაახლოებით უნდა ტოლი იყოს იონების რაოდენობისა. საბოლოოდ, თუკი ჩვენ დავწერთ უწყვეტობის და მდგომარეობის განტოლებას, დამაგნიტებულ გარემოში ადიაბატური მოძრაობა თუ აღიწერება იდეალური მაგნიტოჰიდროდინამიკური განტოლებით. ამ შემთხვევაში ჩვენ სიბლანტეს დავთვლით და ასევე დავუშვებთ, რომ უსასრულო გამტარება არსებობს გარემოში. საბოლოოდ მივიღებთ ამ განტოლებას, 4 განტოლებას. პირველი, ეს როგორც გითხარით, არის ინდუქციის განტოლება, შემდეგ გვაქვს მოძრაობის განტოლება, შემდეგ უწყვეტობის განტოლება და შემდეგ მდგომარეობის განტოლება. თითოეული ეს განტოლება ასახავს კონკრეტული სიდიდის შენახვას. მაგალითად, პირველი განტოლება ასახავს მაგნიტური ველის შენახვის კანონს, მეორე განტოლება ასახავს მაგნიტური გარემოს იმპულსის შენახვის კანონს, ხოლო მესამე განტოლება მასის შენახვის კანონს. ეს 4 განტოლება თითქმის სრულად აღწერს ადიაბატურ პროცესებს იდეალურ გარემოში. მაგნიტური გარემოს აღწერის ძირითადი თეორიული მიახლოება შეიძლება სამ საფეხურად დაიყოს. პირველი არის წონასწორობის მდგომარეობის განსაზღვრა, შემდეგ
რა ტიპის შესწავლა იმისა თუ რა ტიპის ტალღები ან რხევები არსებობენ ამ სისტემაში და შემდეგ მესამე ეტაპი არის იმ ტალღების და რხევების მოძებნა რომელიც არამდგრადია თუკი ასეთები არსებობენ განვიხილოთ არაერთგვაროვანი უძრავი პლაზმა მაშინ ყველა დროითი წარმოებული გაქრება მაგნიტოდინამიკურ განტოლებებში და წონაღწურების მდგომარეობა განისაზღვრება შემდეგი პირობით. ეს არის ძალების ტოლობა, აქ მარცხენა მხარეს არის წნევის გრადიენტი, შემდეგ ლორენცის ძალა და გრავიტაციული ძალა. დენი უნდა აკმაყოფილებდეს ამპერის კანონს, რა თქმა უნდა, ხოლო მაგნიტური ველი უნდა აკმაყოფილებდეს შემდეგ პირობას, დივერგენცია B=0, რომელსაც სოლენოიდურ პირობასაც უწოდებენ.